Tbilisi. Bagebi. Ერთ-ერთი პრესტიჟულ რაიონში, ექსკლუზიურ ადგილზე. Გამწვანებულ გარემოში მდებარეობს ექვსართულიანი საცხოვრებელი სახლი. Მათთვის, ვისაც უყვარს სიმშვიდე. Თანამედროვე არქიტექტურის მქონე შენობა შესრულებულია უმაღლესი ხარისხის სამშენებლო და მოსაპირკეთებელი მასალებით. Შენობაში განთავსებულია ორდონიანი დახურული ავტოსადგომი. Დაცულია უსაფრთხოების ნორმები. 24 საათიანი დაცვა და კონსიერჟის მომსახურება. Საცხოვრებელ სახლში განლაგებულია 27 მყუდრო ბინა რაციონალური გეგმარებით და საზაფხულო ფართებით. Საიდანაც იშლება პანორამული ხედები წვანე გარემოსა და თბილისზე. Სუფთა ჰაერი და მიმზიდველი სარეკრეაციო ინფრასტრუქტურა ჯანსაღი ცხოვრების აუცილებელი პირობაა. კეთილმოწყობილი შიდა ეზოკი სასიამოვნო დასვენების ადგილი. Კვადრატული მეტრის ფასი $1200-დან. ექსკლუზიური, პრაგმატული, ინდივიდუალური და კომფორტული. Epic Development. Მშენებლობა, რომელსაც ვენდობთ.